ბრიტანულმა Sunday Times-მა ექიმ მარკ ბონარის საქმის გამოძიების შედეგები გამოაქვეყნა. გამოცემის ინფორმაციით, ექიმი ბონარი 6 წლის განმავლობაში 150 ცნობილ სპორტსმენს აკრძალული პრეპარატებით ამარაგებდა. გამოცემის ცნობით, ექიმის კლიენტთა შორის ცნობილი ჩოგბურთელები, კრივში ინგლისის ჩემპიონი, ტურ დე ფრანსის ველორბოლის მონაწილეები, მოჭიდავეები და პრემიერ ლიგის ფეხბურთელები იყვნენ. Sunday Times ირწმუნება, რომ ინფორმაცია უშუალოდ ექიმ ბონარისგან აქვს. Газетის ჟურნალისტმა, რომელიც ექიმს პოტენციურ კლიენტად გაეცნო და მის ინდობა მოიპოვა, საუბარი ფარულად ჩაიწერა. ამის გარდა ბონარის კლინიკაში ჟურნალისტებმა რეალური სპორტსმენი მიაგზავნეს და საუბარი ფარული კამერით გადაიღეს. საგაზეთო პუბლიკაციას ბრიტანეთის ანტიდოპინგური სააგენტო გამოეხმაურა. სააგენტოში განაცხადეს, რომ ექიმ ბონარის საქმიანობის შესახებ ეჭვი ჯერ კიდევ 2 წლის წინ გაუჩნდათ, თუმცა მის წინააღმდეგ ზომების მისაღებად საკამრესის საფუძველი არ გააჩნდათ. ბრიტანული კანონმდებლობით ჟურნალისტების მიერ წარდგენილი ფარული ჩანაწერები სასამართლოში სამხილად არ მიიჩნევა.